მოგესალმებით, თქვენ უყურებთ GeoTeam-ის YouTube Parks, რაც იმასთან შესაძლოა თქვენ უყურებთ მორიგი ეპიზოდს. ქართული ფეხბურთის შესახებ, დღე მეოთხე კლაუბელექსში ვარ, ტურისტული კომპანია Voyager-ის დახმარებით და ვაგრძელებთ თქვენთვის იმის ჩვენებას, თუ როგორ ემზადებიან ქართული ფეხბურთელები და ქართული გუნდები ახალი სეზონისთვის. ძალიან მაგარი ეპიზოდია დღეს. ხუჩა კვარცხელია ბათუმის დინამოს წინააღმდეგ, შევხვდებით გიორგი წიტაიშვილს. დღეს ვესტუმრებით დინამო თბილისსა და დინამო კიევის მატჩს. მანამ სანამ დაიწყებთ ვიდეოს ყურებას, გამოიწერეთ GeoTeam-ის YouTube Parks-ზე, ეს გამოუწერილი არ გაქვთ აქამდე, მოიწონოთ ეს ვიდეო და აკომენტარეთ. მაშასე ჩაუჯექი კარგად მოკალათი და წავედით. გლეთ მოვედით თამაშზე, სასტუმროში ვარ, ჯერ სანამ გუნდები გახურდებიან და ამ შემდეგ დაიწყება მზადება და ველოდებით ხუჩაოდ ეს გამოჩდება. აბა ნახოთ. Morning. დღეს დაიდგა რა პირველი თამაშია შენ წლის. ხახტებას რა დრო გექნება დღესა თამაში? ეს ტაიმი. ან მეორე ტაიმში იქნები თუ პირველ? აა პირველში იქნები. ზამან კაი. ბათუმის გამოსწრები ბევრ ფეხბურთელს ცნობ და აი ვინ ვისთან ხარ ყველაზე კარგად ბათუმის დინამო და. აუ არ გამოვაჩი ყველასთან კარგი ადგილ, მაგრამ ანუ აზარასთან ყავი ხოლმე, აუ ძალიან დიდი ხანია ერთად მოვედია. შენ ამ თამაშს მე მიდიხარ ხო როგორც შემოწმებაზე? სამინც შემოწმებაზე. როგორ ძმის თავს? კარგად. საკაი. აი ყარა. ანუ. მიჭაი, აშო. ყარა. აჯობა. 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 ანე შე, დაგვალაპარაკე. Будет тяжело игра. Всегда тяжело. Ханге левит. Тамаш Сергет. ნოლითნოლია ჯერჯერობით აი მიდის თამაში. კვარას ორი მომენტი ქონდა ძალიან კარგი სხვათა შორის. პირველი ძალიან ახლო ან ვერ მოარტყე კარში, მეორე პატაძე მაიღო და მე ძელს მოხვდა. ნოლითნოლია და ნახოთ აბა როგორ წარიმართება თამაშის მიმდინარეობა.
პირველი ტაიმი დასრულებულია რუბინის ყაზანსა და ბათუმის დინამოშორის 0-0. ხუჩა გავიდა 45 წუთს დაგეგმილა თამაშა. შეგახსენებთ რომ ჩვენი სპონსორია ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომელიც შეიძლება ნიკორასა და ლიბრესკსელებში, ასე რომ შეიძინეთ და ეხმარეთ ჯოთის გამოთარებაში დასტორეთ და გადავიტანთ ჩვენ გვერდზე აუცილებლად. რაც შეეხება თამაშს, ბათუმის დინამომ პირველ ტაიმში ბევრი შესაძლებლობა დაუშვა, ჰქონდა რუბინის მომენტები, მაგრამ როგორც ხედავთ 0-0-ია და ნახოთ რა მოხდება მეორე ტაიმში. ესეც ას 1-0 ჯაბა ჯიღაურმა გახსნა ანგარიში ბათუმის დინამო ყაზანის რუბის უგებს 1-0-ს. ესეც ას 2-2 ჯაბა ჯიღაურმა დუბლი გაიფორმა და ძალიან მაგარ შეხვედრას ატარებს ქართული ნახევარმცველი. პირველი გოლი იყო პენალტი, მაგრამ მეორე გოლი იყო ძალიან ეფექტური. მოჩა ჯაბა. დასრულდა რუბინის და დინამო ბათუმის შეხვედრა 2-2. ეხლა კი მივდივართ, უნდა შევხვდეთ გიორგი წიტაიშვილს, მაგრამ სანამ გიორგს შევხვდებით, მინდა მეგობრებო და კინოს მოყვარულებო, განსაკუთრებით ფილმების მოყვარულებო, ერთი კაი საიტის შესახებ ვითხრათ, Huvi Studio, Huvi Net-ი, რომელსაც ძიდება ძალიან მაღალი ხარისხის HD ხარისხის კინოები და ფილმები, ასე რომ ვისაც გიყვართ ფილმები, აუცილებლად აღწერაში ვტოვებ ლინკს, გადადით, უყურეთ, შეამოწმეთ და გაგვიზიარეთ თქვენი შაბეჭილებები. მე ჩვენთან ერთად არის გიო. როგორ ახარ გიო? კარგად. ვერაშულა. კარგად, კარგად. როგორ გძნობ თავს? ეს მეორე შეკრებაა უკვე და კარგად ცოტა დავიღალეთ, მაგრამ უფრო ფსიქოლოგიურად. აი პირველი შეკრება ყოველთვის რთულიაო ამბობენ, აი რატო? უფრო სირბილებია და ფიზიკურად უფრო გემზადებით. და მეორე უფრო ტაქტიკურად და მაგითონ უფრო მეორე. აი დასვენებიდან რო ბრუნდები ახალი წლები რაღაც. კი, აბა რა, იასნა რო ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ისვენებ მაქსიმალურად როგორც შეგიძლია და მე უკვე პირველი დღეს რომ მოდიხარ სპორტზე უკვე ეგრევე სირბილები იწყება. შენ ახალი პოზიცია აღმოგიჩინეს გუნდში და ქართული გულშემატკივარი ცოტა შეშინებულია, რომ აი რა ხდება, რა მარცხენა მცველია და აბა გვითხარი ერთი რა ხდება. ტაქტიკურად პროსტა რომ მივეჩვიო, შეიძლება იყოს თამაში საჭირო ფლანგების შეცვლა რა გამოიყვანს ორ თავდაცმას ფლანგზე და მე დამსვავს მარცხენა მცველად და უფრო აქტიური რო ვიყოთ. გიო, ძალიან გაგვიხარდა შენი ნაკრებში ნახო. რომ მითხრა როგორ შეეგუე ნაკრებს? მეც ძალიან გამიხარდა, ჩემი ოცნება იყო სულ რომ მეთამაშა საქართველოს ნაკრებში და ძალიან გამიხარდა, ბიჭები ძალიან კარგად შეხვდნენ და თითქოს და 10 წელია უკვე თამაშობ ნაკრებში და ბიჭებთან ყოველასთან. შენ ბაბუას როლზე ისაუბრე? ანუ სულ გესაუბრებოდა საქართველოს ნაკრებში, საქართველოს შენი სამშობლოს მნიშვნელობაზე, ხო? კი, ძალიან უნდა და რომ მეთამაშა საქართველოს ნაკრებში, მაგრამ იყო პრობლემები, რომ არ შემეძლო, იმიტომ რომ უკრაინის ჩემპიონატში, ახალგაზრდულში არ შეიძლება რომ ლეგიონერი იყოს.
მაგიტონ ავიღე პასპორტი უკრაინული და როცა მოვიდა დრო, როცა დამირეკეს და არის ესეთი ვარიანტი, რომ საქართველოს ნაკრებში შეიძლება ითამაშო, ეგრევე მივიღე. ანუ მაშინაც კი როცა უკრაინისთვის თამაშობდი, რეალურად იცოდი, რომ შენი სამშობლო საქართველო იყო. კი, იცოდი, მაგრამ ვერ ვიზახოდი ინტერვიუში, საერთოდ რომ ხალხს ძალიან გაუწყდებოდა რა. გიო, აი შენი მშობლების რეაქცია მითხარი, როცა პირველი თამაში ჩაატარე ნაკრებში? ობა და ლელა ხო? კი, კი, ძალიან გახარებული იყო ყველა, უნდა და თამაშზე რომ მოსულიყვნენ, მაგრამ რეგულაცია. კორონას გამო ვერ მოვიდნენ და მარტო შობლები არა, ყველა ნათესავები მირეკავდნენ და უნდა ბილეთი, მაგრამ ვერ შევძელი. აი შენ მითხარი ხა შვედეთთან თამაშის ატმოსფერო როგორ მოგეწონა? ძალიან მომეწონა, პირველად ვიყავი სავსე სტადიონზე და პირველად ვიყავი ქართველ ბალეშიკებთან უყურებენ და ბალეშიკობენ, ძალიან გამიხარდა და ძალიან მომეწონა. ანუ შეუძლიათ ქართულს ხო ესე? კი, კი, თანე მომეწონა ისო ყოველას ესმის ფეგურთი და როცა რაღაც კარგად რაღაცას ვაკეთებთ მინდორზე, ყველა ყვირი და ტაშს უკრავს. კი, ძალიან გამიხარდა. ეს ბათუმის სტადიონი კი ძალიან მომეწონა. მაგრამ ერთხელ მინდა თბილისშიც რო ვითამაშო რომ ნახო როგორ იქნება. ერთხელ კიდე ძალიან ბევრჯერ ვითამაშებ დარწმუნებული ვარ. გიო, შენ კვიპროსში ცხოვრობდი, იქეთ როცა ობა თამაშობდა ანორთოსისში და თემურკიც მეცაც იცნობ, აი როგორ შეგიძლია დაახასიათო ემოციური, აი როგორი ადამიანია? კი, ემოციურია ძალიან, უყვარს ფეხბურთი და უყვარს მოგება, წაგებას ვაფშე როგორ გითხრა, აი არის ის რა შეიძლება წაგება. აუ გაბრაზებული თემური, კი ნახავს როცა იქ იყავი? არა, ბავშვი ვიყავი და მე ხა ჩემთან ეგრე არას არ ულაპარაკია ძალიან მოციურად და რაღაც სულ ვავარჯიშებ და მასწავლებდა რაღაცებს. სულ ერთად ვიყავით ვარჯიშებზე და ვყავდი მამაჩემს და ხედავდა რა როგორ მიზდებოდი და დადიოდა ჩემ თამაშებზე უყურებდა და ძალიან გამიმართლა რომ ესეთი ხალხი და ესეთი გაფრთელები კიკლაძე ქეცბაია ყველა მანდი იყო და მასწავლებდა რაღაც რაღაცებს. აი რა პერიოდიდან აი მიუხვდით რომ თქვა უნდა გეთამაშა? აი მანდიდან კვიპროსშიც აიყავი თუ უფრო მანამდე თქვა? შენ ხო ისრაელში დაიბადე? კი, მაგრამ ძალიან პატარა ვიყავი, გადმოვედი კიფში და სამი წელი ვიყავი, რომ დავიწყე უკვე ვარჯიში რა, უფრო ყოველას უნდა? კი, ნუ მეც მომწონდა რა, იმიტომ დავყავდი სულ თამაშებზე და სულ უყურებდი თამაშებს სახლში და მიყვარდა და ძალიან მინდოდა, ფეხბურთი ვიყოფი ვიყავი და ბევრი რაღაცები ვიცოდი, რაც პრობლემები ქონდა მამაჩემს, რაც არასწორად აკეთებდა, რასაც ყველაფერს მასწავლიდა, რომ გამეკეთებინა სხვანაერად რა, რომ არ ანუ მაინც მამაშეცნობები გიხმარება რომ შეგუკეთე ცხოვრება და ბევრი შეცნობები იყო და ძალიან ბევრი პრობლემებიც იყო და ეს ყველაფერი ვიცოდი მე და ძალიან დიდ мотиваციას მაძლევდა იმისთვის რომ ამე გამეკეთებინა და მინდოდა გამეკეთებინა ყველაფერი სწორად. იმედოვნებს რომ გიო ხო მართლა აი რამდენი ბრაზილიელია შენ თამაპარაგე დროს კობა? ჩხუბობთ ხომ? ჩხუბობთ რას გულის ხო? კამათობთ აი რომ ეს უნდა გაგიკეთები, ეს უნდა გაკეთება ფეხბურთზე გულის ხო? აა ადრეს პროსტა ვუსმენდი და არაფერს არ ვიძახოდი, მაგრამ ეხა უკვე რომ ფეხბურთში ვარ, აი ხანია და ბევრი რაღაცები მესმის და თუ რამე მაქვს ჩემი იდეა და რაღაცა ჩემი აზრი, ამას ვიძახი და არ ჩხუბობთ არასდროს და არასდროს არ მქონია ვაფშე ჩხუბი შობლებთან, ვაფშე აი რამე 21 წლის ვარ და არასდროს არ მიჩხუბია არც დებთან და არც შობლებთან. არც ბები არავისთან არ ვარ კომპლექტო. ანუ კომპლექტო. არ ვარ. ხო. და ისე თამაშების მერე შეიძლება განიხილოთ ხოლმე თამაშებს? სულ ორ თამაშის მერე სულ ან წერს ან მირეკავს და ეგრევე აი თეორიასავით მაქვს და ერთი საათი ველაპარაკები რა გავაკეთე. არ იჭერს ოჯახის კარის ცხოვრება, ანუ მეორე ნახევარი ყავს ხო როგორც ის და იქეთ და შეიძლება პირიქითაც ვერ გავძლებ ერთი ორი კვირის მეტი რო ვიცხოვრო ოჯახთან, იმიტომ რომ უკვე ძალიან მიჩვენე 12 წლიდან მარტო ვარ რა კიევში. ანუ გეხმარება ეს რომ უფრო გაასრო ასაც? კი, მე უფრო მოტივაციას მაძლევს ეს, როცა შორტს ვარ და რაღაც გაკეთება მინდა და ხმარება მინდა და სულ ეხმარები 12 წლიდან უკვე ეხმარები ოჯახს და ჩემი მიზანი კი არა, ჩემი ვალდებულება ხო? ხო, აი მე რო გადავედი შობლებისგან უკვე შემთთვის იყო ეგ რო უნდა დამე რამე უნდა გამეკეთებინა რა. აა ინდივიდუალურად ვარჯიშები რამდენად იყო? სულ როცა არის მწვრთნელები აი უკრაინაში. ხალხი ინდივიდუალურად? აა არა, ფიზიკურად კი ვარჯიშობ, მაგრამ მეგეუნები არის მწვრთნელები, ვისაც არ მოსწონს თავ ვარჯიშები, მე რო რჩებიან, იმიტომ ბევრი ტრავმა არის და რაღაცები და გვიგზავნენ, მაგრამ ეხა გრიგარჩუკი რომ მოვიდა, მე მივედი და უთხარი შეიძლება დარჩება მეთქი 20 წუთი, ნახევარი საათი მეთქი და
კიო და სულჩები ჯარიმებს ფუტკანც და რაღაცებს რა ვაკეთებთ. Ну, мне кварц, კი, ჩე ბაზაზე რო ცხოვრობ, სულ ყოველდღე გავდიოდი. შენი სუსტი წერტილი, ანუ გამოსასწორებელი რა გქონდა შენი აზრით? რა მაქდა? მარჯვენა ფეხი? მარჯვენა ფეხი მაქვს, просто უნდა არჯერა რა მარჯვენა ფეხს, აი შეიძლება არ გავდისკო. არა და ზოგჯერ რო ვუტყამ, კარგად ვუტყამ და. შეიძლება მინუსი მაქვს, რომ ჩქარობ. ძალიან სწრაფად მინდა ყველაფერს გაკეთება და ცოტა უნდა დავწნარდე და პაუზა უნდა ავიღო. просто ეს დრო უნდა ამას თამაში უნდა დიდი ხანი 3 წელი ვიყავი პრეგუნში დინამოში და 20 თამაში მაქვს 3 წელში და ძალიან ცოტა და ის მინდა რა ოპიტი როგორ ახარ გამოცდილება ხო გამოცდილება მინდა რომ მივხვდე რა რა უნდა გავაკეთო რომ ნელ მომენტში და ისე ფიზიკურად და სირბილი და რაღაცები ის უნიჭება მოკლედ მეგობრებო მორჩით გიოსთან გადაღებას გაგვიხარდა შეენახვა ძალიან ხარდა ძალიან შევხვდებით მალე კიდევ ბურჯი უნდა გავაკეთოთ აბა კარგად დროებით კარგად ყველა დროებით ციტაჟურის ნახვის შემდეგ მოვედი დინამოს თბილისის თამაშზე პირველად ვთქვი დინამოს თამაში გულშეკრებაზე სადაც ახლაც გუნდი დინამოების დერბიში კიევის დინამოს უმასპინძლებს ნახოთ აბა როგორი შეხვედრა გამოვა და ბატონ ალექსანდრე შეკრების ამ ეტაპით როგორც მეცნობი ყველაფერი რა გეგმის მიხედვით პრინციპში რაც იყო დაგეგმილი კაი არო ამინდება ჩვენ არ შეგვიშალეს ხელი მომზადებაში ჩვენი მოედანი გვაქვს ამიტომ როცა გვინდა ვარჯიშობ როცა გვინდა არ ვარჯიშობ ამიტომ დასახეთ სატრანსფერო მიზნები. დაახლოებით თქვენი გაცდა და რამდენი პროცენტი შესრულდა გაცდილებას რომ გაკეთებით ფეხბურთელების მოყვანის. Ну, ეხლა პრინციპში ის იმ სიდან ფეხბურთელებს რომლებიც ჩვენ გვინდოდა, ალბათ 90-95% მოიყვანეთ ის ფეხბურთელები. შეიძლება ვინმეს მოვალოთ თუ ამ ეტაპისთვის სამხრივამდე ვინეო და დაკრისტალიზება მოჩენილია. ნახოთ. ანუ არ დახურული საკითხი ეს. შეიძლება ერთ პოზიციაზე შეიძლება კიდე გაზრდიერება. მაჩი თბილის დინამოსა და დინამო კიევ შორის უკრაინელთა გამარჯვებით 1-0 დასრულდა ეს ხო ჩვენი მეოთხე დღე ბელექში რისთვისაც კიდევ ერთხელ დიდ მადლობას ვთქვით ტურისტულ კომპანია Voyagers ძალიან ხოთვისაც გამოწილია გაქვს ჯეოთიმის YouTube არხი გამოიწერეთ ჩვენი გვერდი და ლაიქეთ ეს ვიდეო და აკომენტაროთ თუ ვისი ხლავთ შემდეგ ეპიზოდში მადლობა და მომავალ შეხვედრამდე